გამარჯობათ, მე ვარ გეო ქრისოქოძნაცის ადმინისტრატორი და დღევანდელ ვიდეოში მე თქვენ გასწავლით საიტზე სტოპ მომხმარებლის გაკეთებას. ამისათვის უნდა შევიდეთ საიტის სამართალ პანელში, შემდეგ ინფორმერს დავუმატოთ ახალი ბლოკი. აქ ავირჩიოთ user, აქ კი number of news entry, აქ ესე დავტოვოთ, ან თქვენ შეგიძლიათ შეთვალოთ, ეს ერთიანი არავითარ შემთხვევაში არ შეთვალოთ. მერე create და ჩავსვათ ლინკი. დავაწერთ informer template, ეს წავშალოთ და ჩავსვათ ლინკი. მერე შემდეგ save და დავაკოპიროთ აი ეს. გადავიდეთ ისა customize the theme და სადაც გვინდა რომ გამოჩნდეს. მე ამ შემთხვევაში ჩავაგდებ აი აქ. შემდეგ აი აქ დავაწერ სახელს და save. ახლა მოდით შევამოწმოთ თუ გამოგვივიდა. როგორც ხედავთ, მომხმარებელი გაკეთდა. დღეისათვის სულ ეს იყო. რამე თუ ვერ გაიგეთ, დამიკავშირდით Skype-ში, აკუნა 8.